ეს ერთი ხელის მოსმით ვერიტყვი ერთ მიზეს რა არის ომოფობიის მიზეზი. ეს შეიძლება იყოს ეკონომიკური მდგომარეობა, ეს შეიძლება იყოს რელიგია და ეს შეიძლება იყოს კულტურა. მაგრამ ძირითადი მიზეზი რაც ომოფობიას იწვევს საქართველოში, ეს არის გაუნათლებლობა, უფრო სწორად რომ ვთქვათ, ცნობიერების ამაღლება საჭირო და ასევე შიში. ეს შიში იწვევს ომოფობიას საქართველოში, იმიტომ რომ მათ არ იციან რა არის LGBT ადამიანი, ვინ არის LGBT ადამიანი და რას წარმოადგენენ ისინი. ლგბტ ადამიანები ჩვენი საზოგადოების სრულფასოვანი წევრები არიან, ჩვენ ყველათა კანონის წინაშე თანასწორები ვართ. ჰომოსექსუალ ადამიანსა და ჰეტერო ადამიანს შორის არავითარ განსხვავება არ არის. ის შეიძლება იყოს ჰომოსექსუალი ადამიანი, როგორც ჰეტეროსექსუალი, შეიძლება იყოს ჩვენი მეზობელი, ჩვენი ლექტორი, ჩვენი მასწავლებელი, ჩვენი მეგობარი. ასევე არავითარ ჩვენს ინტერესში არ უნდა შედიოდეს სხვა ადამიანის ინტერესები და მისწრაფებებით თუ ვისთან უნდა მათ ცხოვრება. შეუწყობს ხელს ლგბტ ადამიანების ხილვადობას, რაც უფრო მეტი იქნება ხილვადობა, ნაკლები იქნება აგრესია შესაბამისად და შეუწყობს ხელს თანასწორობას საქართველოში. იმიტომ რომ ყველა თანასწორობა კანონის წინაშეა.